ეთერში აკურიერი 3 საათზე ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გადაცემთ. სახელმწიფო გადატრიალების საქმეზე უკრაინაში მებრძოლი ქართველი ვაშა ჭიღლაძე თბილისის საქალაქო სასამართლოში მაგისტრი მოსამართლის წინაშე გამოიკითხა. საქმეს გრიფით საიდუმლო ადევს, შესაბამისად უცნობია კონკრეტულად რომელ საქმეზეა საუბარი და რას ედავა ვაშა ჭიღლაძეს გამოძიება. ნათია მღებრიშვილს ვთავთ ახლა საქალაქო სასამართლოდან. ნათია, რა ინფორმაცია ხდება შეთვის ამეგაბზე ცნობილი? მაგისტრი მოსამართლის წინაშე დაკითხული ლაშა ჭიღლაძე სულ ცოტა ხნის წინ გამოვიდა დარბაზიდან, თუმცა მას დეტალებზე არ უსაუბრია. თქვა, რომ საქმეს გრიფით საიდუმლო ადევს, შესაბამისად ჩვენთვის უცნობია, თუ რა სახის კითხვებზე მოუწია მას პასუხის გაცემა. კომენტარი ჟურნალისტებთან გააკეთა ასევე მისმა ინტერესების დამცველმაც. თქვა, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფი დაბარებული იყო დღეს საქმეზე, რომელზეც გამოძიება დაწყებულია 315 მუხლის პირველი ნაწილით. ჩვენ რამდენჯერმე ვთხოვეთ ადვოკატს, რომ განემარტა საზოგადოებისთვის, რას გულისხმობს ეს მუხლი, თუმცა მან კატეგორიული უარი გვითხრა. მე შეგახსენებთ, რომ 315 მუხლის პირველი ნაწილი სისხლის სამართლის კოდექსის მიხედვით გულისხმობს შეთქმულებას საქართველოს კონსტიტუციური წყობილების ძალადობრივად შეცვლას. ჩვენთვის ასევე საინტერესოა, თუ რა ეპიზოდზე იყო დღეს მაგისტრი მოსამართლის წინაშე დაბარებული ლაშა ჭიღლაძე, თუმცა ეს ჯერჯერობით უცნობია, როგორც ადვოკატს, არც ჭიღლაძეს არ დაუკონკრეტებია ეს. სავარაუდოდ უახლოეს მომავალში გახდება ჩვენთვის ცნობილი, თუ რა ეპიზოდს ედავება გამოძიება უკრაინაში მებრძოლ ქართველს. ჩვენ ამ საკითხზე ვარკვევთ დეტალებს. რა საქმეზე ხართ დაკითხვაზე? რაღაც სახელმწიფო გადატრიალება უთ რაღაც. ეს ამ მუხლით დაწყებული გამოძიების ფარგლებში ხართ დაბარებული? კი, კი. ეს ითხრათ გამოძიება? კი, კი. მეტად სახელმწიფო გადატრიალების მუხლით. ამ საქმის გარშემო რა კითხვა? მაგას ვერ გეტყვით რა, უკაცრავად. გამოძიება არის დაწყებული 315 მუხლით. დანარჩენზე უკვე უშუალოდ რო ვილაპარაკო, ეს არის გრიფით საიდუმლო, ერთი წელია რაც გამოძიება მიმდინარეობს და აი ახლა დაიბარეს. ესაც კი ერთ-ერთი მაგალითია, რომ ლაშა იმიტომ დაიბარეს, რომ ომობდა უკრაინაში, აქვს ხედრული მამაცობისთვის ჯილდო გადაცემული და დღეს საქართველოში მაგის მოსამართლესთან კითხავენ. ლაშა ჭიღლაძის დაკითხვა საქალაქო სასამართლოში დაახლოებით 15 წუთს გაგრძელდა. შეგახსენებთ, რომ ჩვენთვის უცნობია, რა სახის კითხვებს უპასუხა მან, რადგან როგორც ცნობილია, საქმეს გრიფით საიდუმლო ადევს. ჩვენ ვარკვევთ, თუ რა ეპიზოდს ედავება მას გამოძიება. მადლობა საქალაქო სასამართლოდან. ნათია მღებრიშვილი საუბრობდა. პარლამენტმა ამნისტიის შესახებ კანონპროექტი პირველი მოსმენით მიიღო. ქართული ოცნების ინიციატივას მხარი 82 დეპუტატმა დაუჭირა, წინააღმდეგ ხმები არ ყოფილა. ამნისტია ეხება 1 ივლისამდე ჩადენილ დანაშაულებს, 4800-ზე მეტ პატიმარს. აქედან დაუყოვნებლივ გათავისუფლდება 1000. ჰუმანური აქტი არ შეეხება მძიმე და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულებს. პარლამენტი პროექტს საშემოდგომო სესიაზე დაამტკიცებს. კეჭისრამდე კანონპროექტი დღეს სესიაზე განეხილებს. დეპუტატებს ჰქონდათ კითხვები დამოუკიდებელ დეპუტატ თეონ აკობარდიას და უმრავლესობის წევრებს შორის იყო სიტყვიერი შელაპარაკებაც. სხდომაზე განცხადება გააკეთა უმრავლესობის ლიდერმა. მამუკა მდინარაძე ამბობს, რომ არის შემთხვევები, როდესაც კონკრეტული პირები ინიციატივას საკუთარი მიზნებისთვის იყენებენ და პატიმრების ოჯახის წევრების შეცდომაში შეყვანას ცდილობენ. ჩვენ ახლა პარლამენტსა სალომე უერთაშვილს ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. სალომე, მეტ ინფორმაციას ველოდებით ჩემთან. პლენარულ სხდომაზე 82 დეპუტატმა დაუჭირა მხარი ამნისტიის კანონპროექტს პირველი მოსმენით. მათ შორის მხარდამჭერთა შორის იყვნენ გირჩის წარმომადგენლებიც, რომელთა გაცხადებული პოზიციაა, რომ ისინი ამნისტიის კანონპროექტს მხარს უჭერენ, თუმცა თავად აქვთ გარკვეული პრეტენზიები ამ კანონპროექტთან დაკავშირებითაც და სწორედ ამ მიმართულებით, პრინციპებთან დაკავშირებით ისაუბრეს მათ დღეს სხდომაზე. როგორც თავად ამბობენ, მნიშვნელოვანია, თუ კი კანონპროექტი უფრო მეტ ადამიანს შეეხება. საუბარია იმაზე, რომ ამნისტია გავრცელდეს უფრო მეტ პატიმარზე. ესაა ყოველ შემთხვევაში გირჩის წინადადება და სწორედ ამასთან დაკავშირებით ისაუბრეს მათ დღეს საკანონმდებლო ორგანოში პლენარულ სხდომაზე, რასაც უპასუხა ბუნებრივია რატიო ნათამიშვილმა. გარდა ამისა, დღეს სხდომას არჩეულია მინიმალური სიტყვიერი შელაპარაკების გარეშეც, რომელიც მოხდა თეონ აქუბარდიასა და უმრავლესობის წევრებს შორის.
თქვენ გითხრათ პატიმრებს შეეხებით ამინისტრიას და პრაქტიკულად მოატყუეთ ისინი. ფაქტია, რომ ამინისტრია ეხება ზონდერებს. ამ პირობებში რანაირად არის სამართლიანი ეს ამინისტრია? ანუ ზონდერებს წინასწარ დაპირდით დაუსჯელობას, ეს კითხვა ბუნებრივია არსებობს და რანაირად არის ამინისტრია სამართლიანი, როცა ის ეხება დანაშაულის ჩამდენებს და არ ეხება რუსული კანონით დაზარალებულებს, რომლებიც ჩვიდებიან და პროტესტებიან კანონს? მე არ ვიცი რა კანონზე საუბრობდა ქალბატონი აკუბარდია, თუ სწორად იტყვის კანონს, სწორად განმარტავს და დეფინიციებს მოახდენს. ამ შემთხვევაში კი ბატონო, მზად ვარ გიპასუხოთ და გითხრათ ზუსტად ის არაკომპეტენტურობა ეტყობა თან ისიც არის, რომ არც საკითხული არ აქვს ეს ამნისტია, თორემ ამ კითხვას საერთოდ არ დასვავდით. შეურაც ყოფებს თქვენგან მიჩეული ვარ და როგორც ვირისგან წიხლი არ უნდა გეწყინოს, ესე არ მწერს თქვენგან შეურაც. ჩამოგართვით სიტყვა. ჩამოგართვით სიტყვა. ჩამოგართვით სიტყვა. არაკული იყავი. მიკროფონის გარეშე ნუსაობი. ბატონ რატი, თუ გსურთ პასუხი. გირჩევდით ის ჩევა გაითვალისწინოთ, რაც ბატონმა რატი მოგცა. ევროპარლამენტის ხდომებს მაინც უყურეთ, იქ როგორი ხდება ხელმძღვანელი. კიდე უფრო უკეთესი იქნებოდა ეს ამნისტია, რომ ამ ამნისტიას რომ დაემატოს წინ საყოველთაო ამნისტია და თუნდაც ცოტა, თუნდაც მცირედი, თუნდაც ისეთი, რომ ის საფრთხეები, რომელზეც თქვენ საუბრობთ, დაზღვეული იყოს. მაინც ყოველას შეეხოს ის ადამიანი, რომელიც გზნობს თავის თავზე, რომ ეს რაღაცა ცოტა აპატიეს და ისე გამოვიდა გარეთ, გონი რომ მისგან რეციდივი ბევრად ნაკლები შანსია. როცა საუბრობდით, რომ ხო არ გაფართოვდეს ამ მიმართულებით ამნისტია, თქვენი მხრიდან იყო არგუმენტად მოყვანილი, რომ ეს არის ეფექტიანი გამოძიების კუთხით. მაგალითად, ცივი იარაღი იქნება ეს ქურდულ სამყაროს ახება, ან წარმოგიდგენთ ქურდულ სამყაროს შემთხვევაში ადამიანი გვიზის ციხეში, იმიტომ რომ ვერაფერი ვერ დაუმტკიცეთ, უბრალოდ მაინც ჩავსვით, რომ რამე არ იყოს და ეს ხო ზუსტად ამ პრინციპს რაზეც თქვენ საუბრობთ ხშირად ეწინააღმდეგება. მთავარი პრინციპი რაც არის საზოგადოების უსაფრთხოების დაცვა და მთავარი პრინციპი რაც არის ჰუმანურობის პრინციპების დაცვა, აი ამის ბალანს წარმოადგენს, ამიტომ დაბალანსებულს უწოდეთ ამ შინაარსიდან გამომდინარე და საყოველთაო ფიქრობ რომ ამ ხრივ არ არის რელევანტური. 2012 საყოველთაო დაერქვა იქიდანაც, რომ მაშინ სისტემა იყო რეპრესიული, რასაკვირველია ის, რომელიც შეიცვალა. ეს ჩვენ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებებიდან ვიცით, ეს ჩვენ ვიცით იქიდან, რომ 300,000 მოქალაქე იყო ჩვენს ქვეყანაში გასამართლებული ამ პერიოდში და ზუსტად ისოდა საზოგადოება მკრახდებოდა ციხეებში. რაც შეეხება ქურდული სამყაროს წევრობას, ესეთი მძლავრი ორგანიზებული დანაშაულის წევრობა, ეს უკვე არის დანაშაული როგორც ფაქტი. იქამდე კი სანამ კენჭის ყრა იქნებოდა მამუკამ დინარაძემ განცხადება გააკეთა სხდომათა დარბაზში, საუბრა კანონ პროექტთან დაკავშირებით და ამავდროულად თქვა, რომ კონკრეტული პირები ვაჭრობენ აღნიშნული პროექტით. მისი თქმით, მისი ეს განცხადება არ ეხება იმ ადამიანებს, რომლებიც სხდომათა დარბაზში იმყოფებოდნენ, თუმცა როგორც მამუკამ დინარაძე განმარტავს, მსგავსი ფაქტები დაფიქსირდა. აღმოჩნდა ხალხი, რომლებმაც გადაწყვიტეს ხელით მოთმობა ამ საკითხთან დაკავშირებით. ყველას ვაფრთხილებ, რომ ნურავინ გაეხვევა იმ ბოროტ თაღლითობაში და თან ბოროტში, რომელსაც ამინისტრიაში რაღაცა მუხლების ჩაწერის დაპირებით სატყუებენ ვიღაცებს. და გირჩის წარმომადგენლებს მიმართო, ძალიან ბევრი საუბრობს იმაზე, რომ პოლიტიკური ვაჭრობა გამოიმართება და რაღაცა მუხლებს ჩაგვაწერინებთ ამაში. ეს ამბავი ციხეში ვრცელდება, სამწუხაროდ შეიძლება რაღაცა საკითხები ჩავამატოთ კიდევაც, შეიძლება ოღონდ აუცილებლად დაზარალებულს თანხმობთ. თუ ვინმე ვინმეს აქეზებს და ამ სიტყვებსაც არ ვამბობ შემთხვევით, რომ ეხა შენ დაიწყე შიმშილობა და ამას შეეხება, თუ უნდა ვინმეს რომ რომელიმეს არ შეეხოს, უნდა წააქეზოს მეორე ადამიანი, პატიმარიან მისი, ასე ვთქვათ, ოჯახის წევრი, რომ ამაზე გამოთქვას რაღაცა უკიდურესი პროტესტი. აი ამ შემთხვევაში თუ არ შეეხება, რამეს ამ შემთხვევაში არ შეეხება. და შეეხება ერთადერთ შემთხვევაში, რაც არ წერია ისეთ მუხლებს. თუ იქნება მყარი არგუმენტები, სამართლებრივი, მორალური და ასე შემდეგ. დღეის მდგომარეობით, როდესაც მართველმა გუნდმა განიზრახა პატიმრების რაოდენობა საბოლოო ჯამში შემცირდეს 1/3-ით, რომ ჩვენ არა გავუთანაბრდეთ, ამითაც ვერ უთანაბრდებით, არამედ შანსი გაგვიჩნდეს ევროპულ სტანდარტს პატიმრების რაოდენობით ყოველ 100,000 მოსახლეზე მივუახლოვდეთ. ეს არის საბოლოო და არადღევანდელი ლოკალური ამწუთიერი მიზანი. პირველი ნაბიჯი და პირველი ეტაპი არის ეს, რასაც ახლა ვაკეთებთ. ვერ ვიტყვი, რომ უპრეცედენტოა, თუმცა არის ძალიან მასშტაბური. ნურავინი თაღლითებს, ეს არ შეეხება ამ დარბაზში მსხდომებს,
და გარეთ ბევრი ინფორმაცია მოგდის, რომ ვიღაცები დადიან. Mat şori zerti yori çemi kopili kolegat gamoyeri ama şinom çen ragat sa sarse vaket etti se vaket etti da vigat se ragat xelis motpo bas vigat se bit stilo ben rom amnisti aja ama çavat erine tu kira mi ar muhteba vigat is xelis mosat kodla da sa taglitot amnisti aja artseti punkte ar daimateba tak ide vet xel vime orep tu ki vin mesunda rom argumente bit dagvarts munos es misagebia მაგრამ თუ კი ვინმეს უნდა რომ დაგვარწმუნოს, დაგვაშანტაჟოს, ან შიმშილობით, ან პროტესტის რაიმე ფორმით, თუ კი გინდათ რომ არ შეეხოს რომელიმე მუხტს, მათ შორის ინსპირაცია რომ რომელიღაცა რადიკალური ჯგუფებიდან ამ დარბაზში დღეს რომ არ არიან, მაგრამ ზოგადად რომ არიან, ასეთი ჯგუფებიდანაც მიდის, ამის შესახებაც გვაქვს დეტალური ინფორმაცია და ძალიან ბევრი მიხვდება, ძალიან კარგად, რასაც ვაპარაკობ ახლა მე, მოიკითხო პირველად ვის ვინ შეუთვალა, როგორ შეუთვალა რომ იქნება შიმშილობა დავაწყებინოთ ვიღაცას, იქნება ქუჩაში გამოიყვანოთ ვიღაცა, თუ რამეს არ შეეხება, აი ამ ფორმით და ამ გზის გავლით არ შეეხება. შეეხება მხოლოდ არგუმენტების მეშვეობით. სხვა ყველა გზა გადაკეტეთ. პირველი მოსმენით კანონ პროექტის მხარდაჭერა საკანონმდებლო ორგანოში დღეს მოხდა. Მადლობა პარლამენტიდან სალომე უერთაშვილი საუბრობდა. Განხილვის პარალელურად თბილისსა და ქუთაისში პატიმრების ოჯახის წევრების ნაწილმა აქცია გამართა. აქციის მონაწილეების განცხადებით, ამნისტია გაცილებით მეტ მუხლზე უნდა გავცელდეს და მეტ პატიმარს უნდა შეეხოს, რომლებიც წლებია ჰუმანურ აქცეულობებიან. პარლამენტიდან აქციის მონაწილეებმა 10-ელზე პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან გადაინაცვლეს, სადაც საკუთარი მოთხოვნა გააჟღერეს. Ჩემი მთავარი მოთხოვნაა პატიმრებისთვის, ანუ ერთი მეოთხედი ყველა პატიმარს, ვითხოვ საყოველთაო ამნისტიას, მუხლის მიუხედავად უნდა შეეხოს აბსოლუტურად ყველა პატიმარს და ეს იქნება საყოველთაო და სწორი გადაწყვეტილება. დიდი იმედი მაქვს, რომ ამას გაითვალისწინებს ჩვენი ხელისუფლება. საშელის 1/4-ის შემცირებას ვითხოვთ ყველა პატიმარზე. ანუ თუ ჰუმანური აქტი არის, ესეთი შერჩევითი ხასიათი არ უნდა ქონდეს რეალურად და ეს არის ჩვენი მოთხოვნა, რომელიც შეუძლებელი ნამდვილად არ არის. შეფერხება კომპანია Microsoft-ის პროგრამირებაში. მსოფლიოში ქაოსია, ქსელის გლობალური შეფერხების გამო სხვადასხვა ქვეყანაში გაუქმდა ავიარეისები, ვერ მოუწყებლობენ არხები, გათიშულია სავარო აპარატები, პარალიზებულია აფთიაქები, ბანკები ვეღარ იღებენ გზავნილებს. პროგრამული გათიშვა შეეხო ლონდონის საფონდო ბირჟასაც, ალასკის შტატში პრობლემები შექმნა საგანგებო სიტუაციების სამსახურსაც. უკვე გაკეთდა პირველი კომენტარი კომპანია Microsoft-ში, სადაც ამბობენ, რომ პრობლემა შექმნა კიბერუსაფრთხოების პროგრამამ, რომელიც განახლებასაც ტექნიკური ხაროზი მოხვა. მსოფლიოს მასშტაბით პროგრამული უზრუნველყოფის გლობალურმა გათიშვა მცირე ხაროზე ქუთაისის აეროპორტში შექმნა. შეფერხების გამო კატოვიცეს რეისზე რეგისტრაცია 20 წუთიანი დაგვიანებით დაიწყო. ბერლინის რეისი კი, რომელიც ქუთაისიდან შესულდა, პოზნანში გადაამისამართეს, რადგან ბერლინის აეროპორტი დაიხურა. ამ დროისთვის ქუთაისიდან ყველა დაგეგმილი რეისი განრიგის მიხედვით სრულდება. რამდენიმე წუთის განმავლობაში იყო ხარვეზე, ვერ ხერხდებოდა რეგისტრაცია მგზავრების, მაგრამ დროულად მოხერხდა გამოსვლა. შესაბამისად, ფრენები სრულდება ჩოვლების სამეში. დიახ, რაც რამდენი როგორც ვიცით, სხვა აეროპორტებში დაფიქსირდა და ასევე ავიაკომპანიებსაც შექმნათ ხარვეზე. ხარვეზი იყო ტექნიკური, ყველა ავიაკომპანიას თქვენ მსოფლიოში შექმნა ეს ხარვეზი და მათ შორის ვიზი არსად. კიბერ თავდასხმა იყო? მაგას ვერ გატყვით ჯერჯერობით. აი რა ხარვეზი იყო? რომელი იყო? ეს რეისი იყო და ახლობით 20 წუთი დაიგვიანა რეგისტრაციის დაწყება. შემდეგ უკვე აღმოფხეს ეს პრობლემა და ჩაოლებრივ გაიარეს მგზავრებმა რეგისტრაცია. ესპანეთი მედიის გამჭვირვალობის კანონს აინიცირებს. ესპანეთის პრემიერ-მინისტრმა პედრო სანჩესმა დემოკრატიული რეგენერაციის გეგმა წარმოადგინა, რომელიც მისი განცხადებით გაუმჯობესებს მედიის გამჭვირვალობას და მეტ ნათელს მოხმენს მედიის დაფინანსებას. ესპანეთის პრემიერ-მინისტრის განცხადება თბილისში პოლიტიკური შეფასებების თემაა. მართველ გუნდში აცხადებენ, რომ ყველა ქვეყანა ცდილობს სუვერენიტეტი გააძლიეროს და თუ გამჭვირვალობის შესახებ კანონი ევროკავშირის წევრ ქვეყნებში დემოკრატიასთან თანხვედრაშია, გაუგებარია, რატომ არის კითხვები საქართველოსთან მიმართებით. შეფასება გაკეთდა ოპოზიციაშიც. ქეთი ზანთარა ემუშავს ამ თემაზე, ეს კურიერს უერთდება, გისმენთ ქეთი.
სახელისუფლებო გუნდის არგუმენტებისგან და შეფასებებისგან რადიკალურად განსხვავებულია ის პოზიციები, რომელიც აქვთ ოპოზიციურ პარტიებში. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ თუ რომელიმე ევროპული ქვეყანა განიხილავს მსგავს ინიციატივებს და იღებს შესაბამის კანონებს, ეს უშუალოდ მათი ქვეყნის წინაშე მდგარი კონკრეტული საფრთხების განეიტრალების მიზნით ხდება და ძირითადად ეს ისეთ შემთხვევებში, როდესაც საუბარი არის მტრული სახელმწიფოების მხრიდან საფრთხებზე, თუმცა ქართული ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მსგავსი ვითარება საქართველოში არ არის და საქართველოში მიღებული კანონმდებლობა სულ სხვა არის. ქართული ოცნება, რომელიც ამტკიცებდა, რომ ყალბი გამჭვირვალობის მოტივით ჩამოიტანა კანონი, კიდევ ერთხელ ცდილობს გაამართლოს რუსული კანონი, მიუხედავად იმისა, რომ როგორც ევროკავშირმა, ასევე ნატომ ფაქტობრივად კარი დაუკეტა ქართულ ოცნებას ევროპულ და ევროატლანტიკურ გზაზე, იმიტომ რომ კანონი არის რუსული და ნებისმიერი მცდელობა, ტყუილი მცდელობა წარმოაჩინა, რომ თითქოს ეს არის ევროპული კანონი, არის კიდევ ერთხელ წარუმატებლობის განწირული, იმიტომ რომ ყველა კანონი, რომელიც არის ევროპაში ამ მიზნისთვის ემსახურება ეროვნულ უსაფრთხოებას, ტრული ქვეყნებისგან დაცვას, ხოლო ქართულმა ოცნებამ, რომელიც ამტკიცებს, რომ არის ეს ევროპული კანონი, კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ მათთვის წერი დასავლეთია და არა რუსეთი. ის რომ რაღაც ევროპაში ასეთ კანონი მიიღეს, ჩვენთვის არასდროს იქნება არგუმენტი, რომ საქართველოშიც ასეთ კანონზე ვთქვა, რომ კარგია ან მისაღებია. თუ რამე სპეცოპერაცია ხორციელდება, ამას უნდა მიხედოს სპეცსამსახურება. არასწორ სიტყვას უნდა ვებრძოლოთ სწორი სიტყვით. ტყუილს უნდა ვებრძოლოთ სიმართლით და ასე შემდეგ. მე ეს მგონია სწორი, ძალიან მნიშვნელოვანი არის ნებისმიერ კანონის მიღებისას კონტექსტი. თუ ესპანეთში იმ ცუდ კანონსაც კი იღებენ სიტყვაზე რუსეთის გავლენების, ჩინეთის გავლენებისგან თავის დასაცავად, ჩვენთან აგენტების კანონი, ეგრეთ წოდებული, მიიღეს დასავლური და ევროპული გავლენებისგან თავის დასაცავად. და სწორედ ამიტომ დაერქვა კანონს რუსული და ევროპა შეიძლება უბრალოდ სულელური უწოდოთ ამ კანონს და არა რუსული. მართლ პარტიაში საპარლამენტო უმრავლესობის წევრები საუბრობენ, რომ ის კანონი, რომელიც გამჭვირვალობის შესახებ საქართველოში არის მიღებული, პირველ რიგში სწორედ ქვეყნის მთავარ ინტერესებს ემსახურება. მათ დღეს არ გეკვირვებიათ ის ინიციატივა, რომელიც ახლა უკვე ესპანეთის პრემიერ-მინისტრის მხრიდან გაჟღერდა და კიდევ ერთხელ საუბრეს იმასთან დაკავშირებით, რომ გამჭვირვალობა სხვადასხვა მიმართულებით, ეს არის მთავარი, რაზეც როგორც სხვადასხვა ქვეყნები და ამ შემთხვევაში უკვე იწყებს ესპანეთი. რაც უფრო მეტი დრო გავა, კიდევ უფრო მეტად დარწმუნდება ყველა, რომ საქართველოს ხელისუფლება მიიღოს სწორი და დემოკრატიული გადაწყვეტილება. რუსეთისკენ შეატრიალეს ქვეყანაო, ამასაც კი გვაბრალებდნენ, ახლა არც ერთი არ ჩანან, რა თქმა უნდა, ესპანეთზე, როგორ გაბედავენის რადიკალური ოპოზიცია და მათი პატრონები ხმის ამოღებას, ხა ესპანეთზე ცხომანი ტყვიან, რომ რუსეთისკენ შეატრიალდაო. ეს არის, ამას ვამბობდით, რომ ეს იყო მოკლევადიანი ტყუილი, სპეკულაცია და პირდაპირ შეტევა ჩვენი მოქალაქეების ცნობიერებაზე, სადაც ცდილობდნენ რეალობის გადაკეთებას და ხალხის მოტყუებას. კუბილიუს! ევროპარლამენტში არ არის დღეს? კი, არის. სად არის, აბა? პოზიცია სად არის შენი? ესპანეთი რუსულ გზას დაადგა, გამჭვირვალობა მოითხოვა. ამათვის ხო გამჭვირვალობა ეს რუსულია და ის მიფარული, ეს არის ევროპული დემოკრატია. ფოტიკა? არა, ფოტიკა გააგდეს, აღარ არის ევროპარლამენტში. კიდე ვინა, რასა, რაისა, ხო არიან ისინი? ხმა მოიღეთ. ესპანეთი გარუსების გზას დაადგა. ეგ როგორ? კუბილიუს, ასე ველოდები იმას. შენი ქვეყანა, ლიეტუვა პირველ ადგილას გავიდა თქვენი მონაცემ სტატისტიკით რუსეთთან ვაჭრობაში. ჩვენ გვეუბნებოდი სანქცია რატო არ დაუწესეთო. შენ მაინტერესებს, აბა, რა შვები მანდ? დაგმე შენი მთავრობა? შენი ლიეტუას ბიზნეს წრეებს მოუწოდე, რომ ეს ასე არ გააკეთონ? ა, ჩუმად ხარ? ამისტიაზე რომ გითხრათ, ამასობაში ბატონო ირაკლი.
დემოკრატიული რეგენერაციის გეგმა ესპანეთის პრემიერ-მინისტრმა პარლამენტს გუშინ წარუდგინა და პედრო სანჩესი ამბობს, რომ ამ ინიციატივასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები და კონსულტაციები გაიმართება როგორც საპარლამენტო ჯგუფებთან, ასევე მედიის წარმომადგენლებთან. მედიის გამჭვირვალობის შესახებ კანონის აუცილებლობას ესპანეთის პრემიერ-მინისტრი იმით ხსნის, რომ ეს კანონი უფრო მეტ დამოუკიდებლობას შესძენს მედია საშუალებებს და ასევე იქნება კარგი თავად ესპანური დემოკრატიისთვის. მადლობა პარლამენტიდან შეფასებებით, ქეთი ზანთარაია საუბრობდა. ესპანეთის პრემიერ-მინისტრის განცხადებით, მედიის გამჭვირვალობის კანონთან დაკავშირებით მოლაპარაკება ყველა საპარლამენტო ჯგუფთან და მედიის წარმომადგენელთან გაიმართება. მისივე თქმით, ეს უზრუნველყოფს მედიის მეტ დამოუკიდებლობას და დაიცავს ესპანურ დემოკრატიას. ამასთან, სანჩესის განცხადებით შემოთავაზებული კანონმდებლობა შეესაბამება მედიის თავისუფლების რეგულაციას. გვჭირდება მეტი გამჭვირვალობა და მეტი ანგარიშო ვალდებულება. მედიის თავისუფლებისა და მრავალფეროვნების გარანტიაა წაახალისო კარგი ქცევა ჩვენს ინსტიტუტებში და საზოგადოების ნდობა მათ მიმართ. ჩვენ ვაპირებთ შევაჩეროთ სრულ ინფორმაცია და კანონი გამიზნული იქნება მათზე, ვინც ტყუილი, მომგებიან ბიზნესად და აქცია. უახლოეს დღეებში ჩვენ ვაპირებთ დავიწყოთ მოლაპარაკებები ყველა საპარლამენტო ჯგუფთან, რათა შემოგთავაზოთ სამოქმედო გეგმა დემოკრატიის დაცვისა და განმტკიცების მიზნით. იმედი მაქვს, რომ ამ პარლამენტის ყველა დემოკრატიული ძალა შეუერთდება ინიციატივას. საქართველოს ევროპის პოლიტიკური გაერთიანების სამიტის დეკლარაციას შეუერთდა, რომელიც გაერთიანებულ სამეფოში ბრენჰაიმის სასახლეში შეკრებილმა ლიდერებმა მიიღეს. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით 50-მდე ქვეყნის ლიდერმა მხარი დაუჭირა დოკუმენტს, რომელიც მიმართულია რუსეთის ჩრდილოვანი ფლოტისა და მისგან მომდინარე საფრთხეების წინააღმდეგ. საბოლოო დოკუმენტში ასევე აისახა საფრანგეთისა და მოლდოვის წინადადება უცხოური ჩარევისა და დეზინფორმაციით მანიპულაციის წინააღმდეგ ევროპული პოლიტიკური გაერთიანების ქსელის შექმნის შესახებ. სამიტის დეკლარაციაში აისახა ქართული მხარის წინადადება შავი და კასპიის ზღვების რეგიონული კავშირების გაძლიერების თაობაზე, რომლის ფარგლებშიც ევროპული პოლიტიკური გაერთიანების ჩრდილოეთ და ბალტიის ზღვების რეგიონებში მდებარე ქვეყნები უკრაინასთან, აზერბაიჯანთან, საქართველოსთან, რუმინეთთან, ბულგარეთსა და თურქეთთან ერთად ჩატარებენ ტექნიკური დიალოგების სერიას შავი და კასპიის ზღვების რეგიონული ენერგეტიკული კავშირების მხარდასაჭერად. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ამ სამიტის დოკუმენტში აისახა ჩანაწერი კონკრეტულად საქართველოსთან მიმართებით, კერძოდ გამოიკვეთა საქართველოს განსაკუთრებული მნიშვნელობა სწორედ რომ ენერგეტიკული დაკავშირებადობის კითხვით და ზოგადად სატრანზიტო ფუნქციის თვალსაზრისით. ჩვენი ქვეყანა მუდმივად მუშაობს იმისათვის, რომ კიდევ უფრო გააძლიერო საკუთარი სატრანზიტო ფუნქცია, რასაც განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება განსაკუთრებით იმ გეოპოლიტიკური ვითარების ფონზე, რომელიც ჩამოყალიბდა უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი რესურსი იმისათვის, რომ ამ კუთხით გამოკვეთოთ ჩვენი ქვეყნის ფუნქცია, მათ შორის შუა დერეფნის ინიციატივის ფარგლებში. ჩვენ კოლეგებს გაუზიარეთ ინფორმაცია 10-მდე მიმდინარე თუ დაგეგმილ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც ემსახურება კიდევ ერთხელ გამიმდინარე საქართველოს სატრანზიტო ფუნქციის გაძლიერებას განსაკუთრებით ენერგეტიკის სფეროში, მათ შორის იგივე ანაკლის პროექტთან დაკავშირებითაც ჰქონდა საუბარი. სხვა პროექტებზე საქართველოს შეუძლია განსაკუთრებული როლი შეასრულოს, მათ შორის ენერგეტიკული ტრანზიტის თვალსაზრისით, ესახება იგივე გაზის რესურსებს, ნავთობის რესურსებს და ასე შემდეგ. თქვენ აჩვენეთ მსოფლიოს, რომ ანგარიშგასაწევი საფეხბურთო ძალა ხართ, წერს უეფას პრეზიდენტი ალექსანდრ ჩეფერინი წერილში, რომელიც მან ირაკლი კობახიძეს გაუგზავნა. ჩეფერინი პრემიერს და ეროვნულ გუნდს ყველაზე წარმატებულ დებიუტს ულოცავს. ეს ტურნირი, რა თქმა უნდა, იყო ერთიანობის ნათელი მაგალითი, რომელიც ასახავს იმას, თუ როგორ შეიძლება იყოს ფეხბურთის სიკეთის ძლიერი ძალა იმ სამყაროში, რომელსაც ძალიან სჭირდება იმედი და პოზიტიური ცვლილებები. ეს შეუძლებელი იქნებოდა ჩვენი გამორჩეული მონაწილეობის გარეშე, რომლებმაც გამოავლინეს ავიანთი შესანიშნავი ნიჭი. ერთგული გულშემატკივრების გარეშე, რომელთა ენთუზიაზმა განათა დარბაზები. ბოლოს უნდა მოგილოსოთ თქვენ და თქვენს ეროვნულ გუნდს ყველაზე წარმატებული დებიუტი. თქვენ აჩვენეთ მსოფლიოს, რომ ანგარიშგასაწევი საფეხბურთო ძალა ხართ, ნათქვამია წერილში. პოლიტიკური თანასწორობის ინდექსით საქართველო მსოფლიოს საუკეთესო 20 ცოლში მე-15 პოზიციაზე დაწინაურდა. 11 წლიანი პროგრესით მსოფლიოს საუკეთესო 7 ცოლში, ევრაზიის კონტინენტზე კი პირველ ადგილზეა. მონაცემები გლობალური დემოკრატიის საერთაშორისო შემფასებელმა ორგანიზაციამ დემოკრატიის მრავალფეროვნებამ გამოაქვეყნა. ერთ წელში საქართველოს სარეიტინგო პოზიცია 30-დან 15 ადგილით გაუმჯობესდა. პოლიტიკური თანასწორობის ინდექსი განიმარტება როგორც პოლიტიკური ჯგუფების თანასწორობა სამოქალაქო თავისუფლებების მიმართ და იკვლევს სარგებლობა
ცდილობენ თუ არა ყველა პოლიტიკური ჯგუფის წევრები სამოქალაქო თავისუფლებით ერთნაირი დონით, თუ ზოგიერთი ჯგუფი ზოგადად უფრო ხელსაყრელ მდგომარეობაშია. ამავე მონაცემებით 2012 წლის შემდეგ შეფასების გაუმჯობესებით საქართველო მსოფლიოში მეექვსეა ევროპაში და ევრაზიის კონტინენტზე კი პირველზე. საქართველოს 2012 წელს პოლიტიკური თანასწორობის მიხედვით მსოფლიოში 84 პოზიცია ეკავა. Ილია დარჩიაშვილი ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყანას უნგრეთს ეწვევა. ვიზიტის ფარგლებში საქართველოს პირველი დიპლომატი უნგრელ კოლეგას პიტერ სიიარტოს შეხვდება. მინისტრები ხელს მოაწერენ საქართველოს ფარობასა და უნგრეთის ფარობას შორის შეთანხმებას ინვესტიციების ხელშეწყობისა და ურთიერთდაცვის შესახებ. განცხადებები გაკეთდება მედიისთვისაც. განხილული იქნება საქართველო-უნგრეთ შორის არსებული ომხევი ურთიერთობები და ასევე საქართველოსა და ევროკავშირ შორის არსებული ურთიერთობები. უნგრეთი არის უპირობოდ საქართველოს მხარდამჭერი ქვეყანა, ის ყოველთვის ძალიან მკაფიოდ აფიქსირებს მის აზრს და შეხედულებებს საქართველოს მიმართ და მის გაწევრიანებას ევროკავშირში და ახლაც მათი თავმჯდომარეობის პერიოდში დარწმუნებული ვარ, კიდევ უფრო მეტი მკაფიო გზავნილი იქნება ევროკავშირის მიმართ უნგრეთის მხრიდან და კიდევ უფრო მეტი მხარდაჭერა საქართველოს მის ევროინტეგრაციის გზაზე. თბილისში იმყოფებიან ავსტრიის რესპუბლიკის პარლამენტის ეროვნული საბჭოს საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის წევრები. შეხვედრები უკვე გაიმართა პარლამენტში. დელეგაციის წევრებმა მოლაპარაკებები გამართეს ოპოზიციის წევრებთან, მანამდე კი პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა და ევროინტეგრაციის კომიტეტების თავმჯდომარეებს შეხვდნენ. ეს ყველა შეკითხვა უკავშირდება უახლოებულ არჩევნებს, რამოლოდინია არჩევნებზე და ცხადია შესაბამისად წინა საარჩევნოდ ყველა საინტერესებს რა გამოწვევებია ქართული ოპოზიციის არასამთავრობო ორგანიზაციების წინაშე და ამ თვალსაზრისით ჩვენ ყოველ შემთხვევაში გაუზიარეთ ჩვენი ხედვა. განვიხილეთ ორმხრივი ურთიერთობები ქვეყნებს შორის, განვიხილეთ ასევე უსაფრთხოების გარემო რეგიონში, ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ძალიან მძიმე ვითარება, ასევე განვიხილეთ წინასაარჩევნო მზადების პროცესი, სხვა შორის ავსტრიაშიც ძალიან მალე სექტემბრის ბოლოს არის დაგეგმილი არჩევნები, ვისაუბრეთ ასევე ავსტრიის წინასაარჩევნო პროცესზე და მოლოდინებზე, შესაბამისად მიყო ძალიან საინტერესო ასტაკაცფო მოსვლა და ავსტრია არის ჩვენი მნიშვნელოვანი პარტნიორი ქვეყანა, რომელიც მხარს უჭერს საქართველოს ყველა საერთო შორისო ფორმატში. შალვა პაპუაშვილი იელ ბრაუნ პივე საფრანგეთის ეროვნული ასამბლეის თავმჯდომარე დარჩევას ულოცავს. წარმატებას გვისურვებთ თქვენი მნიშვნელოვანი მისიის შესრულებაში, განსხვავებული მოსაზრებების კონსოლიდაციაში, ფრანგი ხალხის საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით. მზად ვართ თქვენთან ვიმუშაობისთვის, რათა გავაძლიეროთ ჩვენი საპარლამენტო კავშირები და ჩვენ ქვეყნებს შორის ნაყოფიერი თანამშრომლობა, წერს შალვა პაპუაშვილი. ტრამპი რესპუბლიკელების ოფიციალური კანდიდატია, უკვე დასრულდა ყველა ფორმალური პროცედურა. ბოლო შეხვედრა ვისკონსინის შტატში გაიმართა, სადაც პრეზიდენტობის კანდიდატმა ამორჩეულს რესპუბლიკური პარტიის კანდიდატის სტატუსით მიმართა. რომ იქნება ყველა ამერიკელის პრეზიდენტი გააკრიტიკა ბაიდენი და ისაუბრა თავდასხმაზეც. ჩემს მხარეს იყო ღმერთი. ბოლო მომენტში თავი რომ არ მომებრუნებინა, მკვლელის ტყვია მიზანს მოხვდებოდა და ახლა თქვენთან არ ვიქნებოდი, მაგრამ ვდგავარ თქვენს წინაშე, მხოლოდ ყოვლის შენზლე ღვთის მადლით. ჩვენ საზოგადოებაში არსებული უთანხმოება და განხეთქილება უნდა განიკურნოს. ვაპირებ ვიყო მთელი ამერიკის და არა ნახევარი ამერიკის პრეზიდენტი, იმიტომ რომ ნახევარი ამერიკისთვის გამარჯვება გამარჯვება არ არის. ჩვენმა ოპონენტებმა მშვიდობიანი მსოფლიო მიიღეს მემკვიდრეობად და ომის პლანეტად აქციეს. მე დავასრულებ ყველა საერთაშორისო კრიზის, რომელიც ამ ადმინისტრაციამ შექმნა. მათ შორის რუსეთ-უკრაინის ომს, რომელიც არასდროს მოხდებოდა მე რომ პრეზიდენტი ყოფილიყავი, და ასევე ისრაელზე თავდასხმის შედეგად გამოწვეულ ომს, რომელიც არასდროს მოხდებოდა მე რომ პრეზიდენტი ყოფილიყავი. ობამა თვლის, რომ ბაიდენის გამარჯვების შანსები შემცირდა. ვაშინგტონ პოსტის ინფორმაციით, ბარაკ ობამა პოლიტიკურ თანამოაზრებს უთხრა, რომ ჯო ბაიდენმა სერიოზულად უნდა გადასინჯოს საკუთარი კანდიდატურის ხელახალი არჩევის შესაძლებლობა. საკუთარ წყაროზე დაყნობით გამოცემასავე წერს, რომ ობამა ბაიდენს წარუმატებელი საპრეზიდენტო დებატების შემდეგ ესაუბრა და ურჩია, რომ საკუთარ გადაწყვეტილებას გადახედოს. ბაიდენს კენჭის ხაზე უარის თქმისკენ უფრო და უფრო მეტი დემოკრატი მოუწოდებს. 81 წლის პრეზიდენტს ახლა კოვიდი აქვს და იზოლირებულია.
Europa Ukraina și ațălză metihnis ganmalobași mendinare o mistuisum da iqos mzadam shesaga BBC-stan interviuși Jens Stoltenbergma ganatsxada. Jurnalistma mas khangrzlibi omis albatobis shesaga kitkha rats Stoltenbergma dadastura. NATO-s generaluri mdivnis kmit rats upro gaizirdeba chiloatlantikuri alianssis mkhardachera Ukrainis mimart mit upro strafa dasuldeba omi. Stoltenbergis azrit Putini Ukrainaze gamarjobistvis Kievisadmi NATO-s mkhardacheris shemtsirebas elodeba. Ucrainașii au migrat de bază, iar gangașii au randenime olkși, apet că bebi Odessa și dai bomba Kherson solki sopeli da șada kali. Dar sumi solki sa sa zgroda sa hlebepsac. Ucrainis generalul ștabis informații de gasul 24 saat ganmalobashi frontze ashvidi sabrzolo shetageba moxta. Omigzal de Bachlo Armusolicic, Gazis Chandacis, Sutska Bisnovit, Bolodz Dot, Sachi, Samhadro Operatieps, Urmudzet, Hotmeti, Palestinelips, Holpor. Israelis Taldacis Zale Maganes, Hadesrom, Samhadro, Ma Avia Dartkmeb, Mirnes, Alkashim Oxel Objective, Stangupa, Hamasis, Utsam de Mebrzoli. Matasave Dadas Turestro, Mitanes Yerishabi, Gazashi Gairo, Skolaze, Kalak Zeitun Tanachlos, Romels Denilebis Taushi Sapradamu Ireneboda, Tasadat Hamasis Mebzolebi, Shudobian Musahlobas Paradigene. Mereci Ganzahula dobește brada, bit poliția am RTP-uri de acaba. Gamodzebis informații, brada bul Mahonis, municipalitatea Ciurtia, cel apare că bisnia de gze, odzet hot hmadit lismo palakes, civie, ragit sasi cu deloit vazia neba mirena. Gamodzeba asmerbe muhlit mim din Reus. Tași sa hmadni abda imazda, nu sam gledal, masati e comisi. Piza la barako, am din las, ce nravici, nu știu, ele vice. Sam șomel, cu lapne la dahal ca să vici vaset. Martoi, cu e hasul, e? Ara, ca să martoi, cu e bijamistan e cu. Da, e do bijamistan, bijamistan, e sa conel ca de nana, actar cum. Sad, fata. Cule sa reșe. Adgilzet, da, e cu pe hora. Adgilzia, cu da. Romelia Halgazda Bici, dar oba dres sa conez, dar Romelia Halgazda Bici, e sa zan, misi, conda ședinile, cu la pe. Rahla, am o meciere, am o hotărâre, iar ce în care arăvi mari. Șocuri vârte se ege, vergeți cu verapus. Treloba, guli sarăși. Oh, asta e am bobin. Argi Adamian e gura, s-a scuiat sus, verapus, vergeți. Cât mă gădam ia zădar, vici, rașa, în față, în ghidul. Teli s-a felit teri, vart mă gândesc. Harvici, n-ar dat geune, vitro, patiosani, bici, da, o geahin, am dulat patiosani. Și ne-a găsit să am niște romtpilise de regiune și ucanonut să-ți hăsas roli, iar dacă vedeți sabrzul lumea sa damă, i-o dacă au buliat scrapiri. Dar în așa o lisa am bine și vin să o am de pat în roba situații nevs. Iar dacă bulu pe el și se atare buli operate, eu li-o nici se bebișe de gădamă, i-o găsit. Albi documente, abit didio de nobit mici, s-a cote sacul tura da uplebi, sunt stelul bispacție, dacă au bulia sami piri, erti uțhoiti smokalake. Sau barie, ca hetis region și ur milion, șuides at quadratul mici spartopse. Dar așa au li exident schrat la unde patim roba situații sinepsi. Ure, curie, sam sa adze, reclami și îndec, pirda, pirda, terșiu, brunda, pirda. Sacstatis informații, iunișii exporti, da, hlobit 6% gaizerda, da, recordul imoțuloba, hutas 8,2 milion dolari za meti ședgina. Adglobrui exporti, inetlis iunistan șederebit, tertmetim teli, sam mieti 10% gaizerda, da, misi moțuloba, ura samuzat milion dolari za mezgautolda. Economicis ministris modgil scanshadabit, zrdis tendencia, da, fixida soplis meorneobis, producte bis, nasa smulisada textilis armoobis, peroșine nobebis, da, sva samrețolo producție smimartulebit. Să nici nu avem o unistitură și exportul i-o sacma o diversificare bune. Zdrăzis tendința fixării de barogor soplis meurne obis producției, să se ve tansat splis, cu asam rețolul producției, da, peroșina nu bebis mimartulebit, unda a gândit nu sro, kide upromagali zdrăzda fixării de barogor, adgilobrui exportul smimartulebit, da, da, ahlobi, tertmet procent i-a ni zdrăzda guacholo, moțuloba și gamuhatul, da, ahlobi, ora samuzdat milioni ași dolari, sa adgilobrui exportul i-a hurțil, da, i unistitură și. Dasaulit și sardul obis meu recuieti brigadis odzet hormedit îl si iubile sunt dacă știre bice neki sam hedro baza ze sa za imu ceremonia li gai marta. Pidat ce am adgel obis brigadis iubile tau doci smis ma da tau doci zale bis meta urma mi oces. Dresu este neki meu recuieti brigadis droșis gada bare bis ceremonia li gai marta. Sam hedro mo sam sahurabi uțca brevi medlebit ta sașta to iera gita agil dois. Oficial vor conice bis dat slabam de iregli cicovan ma tau doci zale bis anom adgel epta netat gurgun ciemco da gub ugmita memoriali. Brigadis Darsi. Alobas ghihtit hoelas.
თითოეულ თქვენგანს, ვისაც ფასდაუდებელი წვლილი გაქვს შეტანილი ბრიგადის წარმატებაში. ბრიგადის დაარსებიდან სამშობლოს სიყვარულით გულანთებული ჯარისკაცები თავდაუზოგავად იბრძოდნენ არა მარტო საქართველოს თავისუფლებისათვის და ტერიტორიული მთლიანობისათვის, არამედ მსოფლიოში მშვიდობის გასამტკიცებლად. ამ ბრძოლებში მეორე ქვეითი ბრიგადის მრავალი მებრძოლი გმირულად დაიღუპა. ქეცვიხრი დაღუპული მეომრების ხსოვნის წინაშე. მეორე ქვეითი ბრიგადა წარმოდგენილი იყო ყველგან, სადაც ჩვენ სამშობლოს ჭირდებოდა. წლების განმავლობაში ჩვენს მიერ გაწეული შრომა თვალნათელია. ჩვენ ვაფასებთ ერთგულებას სამშობლოს მიმართ, საბრძოლო შემართებას და მუდმივ მზადყოფნას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის უზრუნველსაყოფად. ცესკომ ეროვნული ბანკის თანამშრომლებს საარჩევნო სიახლეები და ელექტრონული ტექნოლოგიები გააცნო. საინფორმაციო შეხვედრა, რომელსაც ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი და აპარატის თანამშრომლები ესწრებოდნენ, ცესკოს თავმჯდომარემ გახსნა. გაიმართა იმიტირებული კენჭისყრა. შეხვედრა აქტიურ რეჟიმში განხორციელდა, იყო არაერთი კითხვა, დაზუსტება, რომელზეც მიიღეს მონაწილეობმა დეტალური და ამომწურავი ინფორმაცია და თეორიული ინფორმაციასთან ერთად მათ ჰქონდათ შესაძლებლობა პრაქტიკულად გამოეცადათ ტექნოლოგიური საშუალებები და მიიღოთ ინფორმაცია პრაქტიკული უნარჩვევების შესახებ, რომელიც მნიშვნელოვანი არის შესაბამისი სერვისის ეფექტიანად მიწოდებისა და მიღების კონტექსტში. მართლაც უამრავი სამუშაო იქნა ჩატარებული. Процеси საარჩევნო როგორც ვიგებთ სრულიად განახლებულია, ეყნობა ახალ ტექნოლოგიებს. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ მარტივი არის, ძალიან ლოგიკურად არის აწყობილი და პლუს ამას გვეხმარებიან სპეციალურად მომზადებული ადამიანები და ვფიქრობ, რომ არც ერთი საარჩევნო უბანზე მოსული ამორჩეველი არ დარჩება ყურადღების გარეშე. უკეთესი ცხოვრება ფენილკეტონურიასთან ერთად საქართველოში თბილისში სამედიცინო კონფერენცია ჩატარდა. მომხსენებლებმა განმარტეს, რომ ეს არის თანდაყოლილი მეტაბოლური დაავადება და ამ დიაგნოზის მქონე პაციენტებს ცილების გადამუშავების ფუნქცია არ აქვთ. მათ მთელი ცხოვრების განმავლობაში სპეციალური დიეტის დაცვა სჭირდებათ. ექიმებმა ასევე ისაუბრეს ახალშობილთა სკრინინგის მნიშვნელობასა და სამედიცინო სერვისების გაფართოების აუცილებლობაზე. მოგხსენებათ ეს დაავადებები და მათი ძალიან დიდი უმრავლესობა სწორი და ადრეული დიაგნოსტიკის შემთხვევაში არის მართვადი, რაც ნორმალური ზრდა განვითარების საშუალებას აძლევს ბავშვს. შესაბამისად ნებისმიერი ასეთი ტიპის ღონისძიება იქნება კიდევ ერთი გადადგმული ნაბიჯი ამ დაავადებების სწორი და დროული მართვის საქმეში. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც საქართველოში ჩატარდა ფენილკეტონურიის მიმართ და ფენილკეტონურიაზე მიძღვნილი ესეთი კონკრეტულად ერთ დაავადებისადმი მიძღვნილი კონფერენცია. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა მშობლებს, მშობელთა ორგანიზაციამ, რომელმაც შეძლო და ეს არაჩვეულებრივი კონფერენცია ჩაატარა. ძალიან ინფორმატიული იყო, რა თქმა უნდა, განიხილა ძალიან ბევრი თემები და იმედი მაქვს, რომ ეს მიიღებს ყოველწლიურ სახეს. მესტია სვანეთის საერთაშორისო ფესტივალ დალის მასპინძლობს ღონისძიება, რომელიც 21 ივლისამდე გაგრძელდება, უკვე მეოთხედ ტარდება. ფესტივალზე წარადგინეს რუბენ ოსტლუნდის ფილმი „კვადრატი“, ჩვენებას რეჟისორი თავადას დაესწრო, მან მაყურებელს სიტყვით მიმართა. ფილმი კანის კინოფესტივალის მთავარი პრიზის, ოქროს პალმის რტოს მფლობელია. მაყურებელი იხილავს მოკლემეტრაჟიან ანიმაციურ და სრულმეტრაჟიან მხატვრულ ფილმებს, ასევე ქართული მუნჯი კინოს ნიმუშებს. სპეციალისტები ჩაატარებენ მასტერ კლასებს. ფესტივალი ძალიან შთამბეჭდავია, ისევე როგორც აქაური ბუნება და ხალხი. ჩვენ განვიხილავთ წარმოდგენილ ფილმებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, როგორც კინემატოგრაფისტისთვის. ეს ფესტივალი იძლევა იმ შესაძლებლობას, რომ მოწვეული სტუმრები, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუციების წარმომადგენლები არიან, მათთან პირად საუბარში, პირად ურთიერთობაში შევიდნენ ფესტივალის მონაწილეები, ფესტივალზე დამსწრე ადამიანები. გვიხარია, რომ გარეჩვენებაზე, სადაც ფესტივალის გახსნის ცერემონია იყო, ვაჩვენეთ ფილმი „ამოკი“, სადაც ანშლაგით ჩაიარა ჩვენებამ. ძალიან ბევრი უცხოელი ესწრებოდა ჩვენებას, ჩვენი სტუმრები და სხვა უცხოელი სტუმრებიც მესტის, რომელსაც ძალიან მოეწონათ ეს ფილმი. ყოველდღურად ვაჩვენებთ რუბენ ოსტლუნდის ფილმებს, რადგან როგორც იცით, წელს ფესტივალზე გვაქვს რუბენ ოსტლუნდის ფილმების რეტროსპექტივა, ასე გვაქვს მოკლემეტრაჟიანი საკონკურსო ფილმები, სადაც ქართველ და უცხოელი რეჟისორები იღებენ მონაწილეობას. კინოსიყვარული აერთიანებს ყველას, ვინც აქ არის, რამდენადაც მე ვიცი და რამდენადაც ხვდები და ჩემთვის ეს არის როგორც ყოველთვის განსაკუთრებით ასეთ სიტუაციაში, ასე კომპაქტურად რო არის ყველა დასახლებული ერთად სიახლოვეს, ის ხალხი, ვინც კინოში მუშაობს, კინოს უძღვნის თავის შემოქმედებას,
ან კინოსიყვარულით ცხოვრობს. ასეთ შეხვედრები არის ძალიან მნიშვნელოვანი. Portugalsnabi 2024 წლის ზაფხულის ბოლო ტესტ მატჩს სიდნეიში მასპინძელ ავსტრალიასთან გამართავენ. იაპონიასთან მოგების შემდეგ თავარმა მწვრთნელმა რიჩარდ კოკერილმა 23 კაცია განცხადში 6 ცვლილება შეიტანა. ახამდე ავსტრალიას მსოფლიო თასზე საქართველოს ეროვნულ ნაკრებთან ორჯერ აქვს მოგებული. ზაფხულის ტესტ მატჩი კი ისტორიაში მესამე შეხვედრა იქნება. შეხვედრა ხვალ ალიანს სტადიონზე ჩვენ დროით 9 საათსა და 45 წუთზე დაიწყება. Георги Михалтуадзе ლიონში ითამაშებს. ოფიციალური ინფორმაცია ტრანსფერის შესახებ ფრანგულმა კლუბმა საკუთარ ვებგვერდზე გავრცელა. ლიონმა ქართველი ფეხბურთელის სანაცვლოდ 18.5 მილიონი ევრო გადაიხადა. მიხალტუაძემ კონტრაქტი 2028 წლამდე გააფორმა და კლუბს 27 ივლისს შეუერთდება. მისი დებიუტის თარიღი უცნობია. გიორგი მიხალტუაძე ევრო 2024-ის თანაბომბარდირი და ოქროს ბუცის მფლობელი გახდა. მის უკვე ყოფილ კლუბ მეცში კი გასულ სეზონში 22 მატჩში 13 გოლი აქვს გატანილი. Le jeune numéro 9 et capitaine de l'équipe, Georges Mikotadze, a marqué de son empreinte cette rencontre en inscrivant. J'ai parlé. A quoi la prise d'Asangrevad Movedi, Otsneba Mkondarom, Lyonshi Metamashada et Otsneba Asrulda, Ukwe Mushaobis Drua, Lyonshi Tamashi Koltuism Surda, Tumsa Chueni Gzebi Gaigoda, Eskargitsiro, A quoi la perma Menda Lurat Gazilierebasada Chamukalibashi Shemits Roheli, Didi Hani, Velodi Nishans, Lyonidan, Romelits Ahlami Vireda, Es Shansi Gamovic. Ბედნიერი ვარ რომ დავბრუნდი, რადგან ჩემი ისტორია ჯერ არ დასრულებულა. 22 წლის ლიკა ცხადაძე საზოგადოების დახმარება სჭირდება ახალგაზრდა ქალს. ფეხმძიმობისას ჩუტყვავილა გავრცელდა. ბავშვის გადარჩენა ვერ მოხერხდა, დედა კი მართვით სუნთქვაზეა. კერძო კლინიკაში მკურნალობა დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. ოჯახმა ყველა რესურსი ამოწურა. დახმარების მსურველებს თანხის ჩარიცხვა შეგძლიათ ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომრებზე. Ris ახალ ამბებს გაიცანთ ჩვენ ვებგვერდზე rusavi2.gq-ზე, გემშვიდობა 6-ამდე.